Eroanul bancii săptămâna trecută a imartat, romulzet președintele Movaleobis, şemsrolebeli unda aici. Mai şem declarat scopul președintes, obagonet adesupla ba moselebis va da amuit. Ura Eroanul bancii președintele Movaleobas, mici moadgile arciul mesturișule asrulebte tunca. Salome zurabișule sveit ostațele biste parlamentis mire Eroanul bancii şesafe organul canonşi şet anelitulele bebis şemdek şemodis axali axmasrulebeli tanemte bab irvali vicepreședinte romelit. Eroanul bancii președinte este arăcopni șem tvoașim mis movale obasastrule. Ramul din Biarsebops business da, zogada pina sur trepsi, Gheorghi Papala, economist cu erteba, mă gândesc, Gheorghi Matlo, băgat se mașina națională, bestu sa conda aram hot am aramet italian pe urs hotem baze visaubre, ma gram piroli șechit faromelit ci deba, molodine, bidan ca om dinare, rogor picrop twinic neba, Eroanul bancii პირველი ვიცე-პრეზიდენტი, ვინ დაიკავებს ახალ თანამდებობას სადავოს, შეიძლება ასე თქვას, როგორც საკანონმდებლო ორგანოს, ასევე პრეზიდენტის ინსტიტუტ შორის. დიახ, ამ თემაზე მე პროგნოზი გამიჭირდება, იმიტომ რომ რაც თქვათ, შეერთება მედიის კუთხით, მხოლოდ ეს ინფორმაცია მაქვს და რაიმე ცალკე, ასე ვთქვათ, საიდუმლო. Თუმცა შენამდე თვით მოქმედი ფინანსთა მინისტრის კანდიდატურა არ წარუდგენია, ხომ, საბჭოში საქართველოს პრეზიდენტს? Კი, ანუ ის საუბარია ახლა, რომ არსებული საბჭოს წევრებიდან აირჩეს, ასე ვთქვათ, პირველი ვიცე-პრეზიდენტი და გარკვეული საუბარი ეკონომიკის მინისტრის სწორედ პერიოდი ის სახელდება სავარაუდო კანდიდატურად. დიახ, ეს არის ასე ვთქვათ, რაც გვესმის ასე ვთქვათ მედიაში, თუმცა ნამდვილად არ ვიცი თუ შეგვით რა მოლოდინები არსებობს და რა გეკმავს ეროვნული ბანკის საბჭო. ვინც არ უნდა იყოს პერსონალურად ახალი პირველი ვიცე-პრეზიდენტი, ჩვენ ვიცით საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასება ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომ თუ ეს ცვლილებები ძალაში შევიდოდა, ეროვნული ბანკის როგორც ინსტიტუციის დამოუკიდებლობას შეექმნებოდა გარკვეული საფრთხე. Რამდენად რეალისტური არის პროგნოზი, რომ აი როგორც ხელისუფლება ამბობს, არაფერი განსაკუთრებული ცვლილება მხოლოდ ერთი თანამდებობა ემატება, როგორც შეიძლება მხოლოდ ერთმა თანამდებობამ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა დააყენოს ზოგადად კითხვის ნიშნის ქვეშ? Დიახ, ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა დგას იმაზე, რომ სწორედ ჩარევა იქნება საკანონმდებლო თუ აღმასრულებელი ხელისუფლებისგან იქნება მინიმალური. შესაბამისად, როდესაც ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როცა ძალიან ღია დაპირისპირებაში არიან ერთმანეთთან საქართველოს პრეზიდენტი და საქართველოს პარლამენტი, პრეზიდენტი წარუდგენს ერთ კანდიდატებს, ესენი ახორციელებენ სხვა ცვლილებას, მას უეტოს ადებს, ამავდროულად ხაზს უსვამს, ხო, ანუ ბოლო პერიოდში გახშირდა ეს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, აქამდე სავალუტო ფონდი არ იყო ერთ-ერთი მათგანი, რომლებიც ანუ სხვადასხვა მიმართულებებით ხელისუფლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს კითხვის ნიშნის ქვეშ, როგორც მინიმუმ აყენებდა, კი. Და ანუ სამწუხაროა, რომ ეს ახლა უკვე ეროვნული ბანკის შემთხვევაშიც გვაქვს. Თქვენ ფინანსთა მინისტრი ახსენეთ, როგორც პარლამენტის წარმომადგენლებმა განმარტეს, ანუ იყო მოლაპარაკებები, რომ სწორედ ის ყოფილიყო ერთ-ერთი საბჭო, როგორც ჩანს, ეს არ გაიზიარა, პრეზიდენტმა და სხვა კანდიდატურები წარადგინა, ამიტომ ეხა ამათ უნდა გადაწყვიტონ პარლამენტმა იმ კანდიდატურებზე, რაც ისმენ, ამიტომ ზედმეტი, ასე ვთქვათ, ბურუსით მოიცვა ეს სიტუაცია. Და რაც შეეხება დამოუკიდებლობას, ანუ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ გვქონდა კონკრეტული ჩარჩო, რომელიც არის განსაზღვრული და მის ცვლილება, როცა ეროვნულ ბანკზე ალაპარაკი, გაცილებით უფრო მეტი განხილვებით, მეტი კონსენსუსი და ჩართულობით უნდა მოხდეს და არა იმ ფორმით, როგორც ეს განხორციელდა. ფაქტია, როგორც ეს ხდება ახლა, ეს მოცემულობა გვაქვს, გარკვეული პოლიტიკური ელფერიც შეიძინა ამ ძალიან მნიშვნელოვანმა რეალურად ფინანსურმა და ეკონომიკურმა საკითხმა, იმიტომ რომ ეროვნული ბანკის გამართულ მუშაობაზე არის დამოკიდებული ჩვენი გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარება და ფინანსურში დამოკიდებლობის კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოცემულობა რაც გვაქვს, ხო, ანუ არც ის დაუმალავს მაგალითად პრო სახელისუფლებო ექსპერტებს, აი ბოლო პერიოდს გავიხსენებ, რომ ისინი აშკარად უკმაყოფილო არიან მოქმედი მენეჯმენტით, გულისხმობ იმ მენეჯმენტს, რომელიც ეროვნულ ბანკს მართავდა გვენეტაძის წასვლის შემდეგ. ანუ ეს არის თუ არა იმის მომასწავლებელი, რომ ახალი ვიცე-პრეზიდენტი
განსხვავებულ მიდგომებს განახორციელებს და შეიძლება თუ არა ეს იყოს რაღაცა, არ ვიცი, რადიკალური ცვლილებების დასაწყისი სწორედ ამ ფინანსურ სექტორში. დიახ, მე არ წარმომიდგენია რაიმე რადიკალური ცვლილებები პოლიტიკაში, ანუ აქ საუბარია რომ კანონმდებლობით განსაზღვრულია ის მანდატი, რაც აქვს ეროვნულ ბანკს, იგივე მონეტარულ კონტექსტში ეს არის ინფლაციის ტარგეტირება. Da, am imartulebit, შეიძლება განსხვავებული მოსაზრები ჰქონდეს, მაგრამ პრინციპში მთავარი მიზანი რაც იყო ინფლაციის ჩამოყვანა, ასე ვთქვათ, მიზნობრივ მაჩვენებელზე და მანამდე გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნება, ეს შეძლო ჯერ კობა გვენიტაძის პერიოდში და შემდეგ უკვე კობა გვენიტაძის სასვლის შემდეგ არსებულმა მენეჯმენტმა, რომელიც იგივე მენეჯმენტია, რომელიც კობასთან ერთად მუშაობდა ამ პროცესში. შესაბამისად აქ რაიმე მნიშვნელოვანი კარდინალური ცვლილებები აქ არ აქვს. ამიტომ ის მოსაზრებები, რომ რაღაცით უკმაყოფილება შეიძლება ხამორთუ რამდენიმე თვეც გავიდა კობა გვენიტაძის სასვლის შემდეგ ყოფილიყო, არ ამგონია, რომ არგუმენტირებული იყოს. ფაქტი არის, რომ მთავარი მიმართულებები, რაც იყო მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით, განკაცრებული მონეტარულ პოლიტიკის შენარჩუნება, სანამ ინფლაცია. კი ბატონო, ამ გაქვთოლდინი, რომ ეს ყველაფერს მიდგომები შენარჩუნდება, ამასობაში მივესალმებით რადიო პარიტრის მსმენელით შემოგვიერთა და ვეტყვით, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ვსაუბრობ. დღეს ეროვნულ ბანკში ეროვნული ბანკის საბჭოს ხდომა არის ჩანიშნული, სადაც ეროვნული ბანკის ახალი ვიცე-პრეზიდენტი უნდა აირჩიონ. ეს არის ახალი თანამდებობა, რომელიც კანონში მიღებული ცვლილებების შესაბამისად შემოდის ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, მართველობით ორგანოში. სხვა შორის სწორედ ამ ცვლილებას ეწინააღმდეგებოდა საქართველოს პრეზიდენტი და ცვლილებებს საკუთარი ვეტოც კი დაადო, თუმცა შემდეგ ვნახეთ, რომ ვეტო იქნა საპარლამენტო უმრავლესობით დაძლეული. Და გიორგი პაპავა, ეკონომისტია, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, სწორედ მასთან ერთად საუბრობთ ამ თემაზე. ანუ აი მოსახლეობისთვის თუ ექნება რაიმე გავლენა სწორედ აი ამ დაანონსებულ ცვლილებებს, აქვს მნიშვნელობა რიგითი ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ვინ არის ეროვნული ბანკის სათავეში? Რა თქმა უნდა, ვინ არის სათავეში, ამას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ აქ სწორი აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმაზე, რომ ინსტიტუციის დამოუკიდებლობას აქვს მნიშვნელობა გრძელვადიან პერიოდში. როდესაც კრიტიკული მომენტები დადგება გადაწყვეტილებების მიღების, ამ დროს მნიშვნელოვანია. Რა შეიძლება იყოს ეს კრიტიკული მომენტი? მაგალითად, სავალუტო ბაზრიდან ვალუტის ამოღება ან გაყიდვა, ეს არის კრიტიკული მომენტი? ეს მოკლევადიან კონტექსტში ეს არ არის, მაგრამ იგივე როდესაც გიწევს გადაწყვეტილებების მიღება, რამდენად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა უნდა ქონდეს. გიწევს გადაწყვეტილების მიღება, როგორ დაარეგულირო ფინანსური სექტორი და იქ სტაბილურობა შეინარჩუნო. ხშირად ეს გადაწყვეტილებები არ არის პოპულარული, იმიტომ რომ იმ მოკლევადიან პერიოდში, სწორედ მოსახლეობაზე როცა ვსაუბრობთ, მისი აღქმა არის, რომ მას უძვირდება სესხი, მას რაღაც დამატებითი რეგულაციები უწესდება, კერძო სექტორის შემთხვევაში შეიძლება იყოს გამოწვევები. ამიტომ ხელისუფლება არის ხალხის მიერ არჩეული და ხშირად მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ხალხის მოკლევადიან ინტერესებზე არის ორიენტირებული და ეს კომპონენტი საკმაოდ მკაცრი მონეტარული პოლიტიკა გვაქვს, ხო? მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ანუ იმის გამინდა, რომ ანუ ეროვნულ ბანკს ეს კომპონენტი არ აქვს. ეროვნული ბანკი არ არის მოწადინებული, რომ მე და თქვენ როგორ ვიქნებით შემდეგი ერთი თვის განმავლობაში ამაზე იზრუნოს. ეს არ არის მისი მანდატი და ამ ფაქტორს ის გადაწყვეტილების მიღების პროცესში არ ითვალისწინებს, მაგრამ ამას აკეთებს ხელისუფლება და არა მარტო ჩვენი, არამედ ყველგან ხშირად იღებს გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ კონკრეტული არჩევნებისთვის, კონკრეტული პერიოდისთვის მეტი მხარდამჭერა მიიღოს. ხო და ეს საფრთხე ჩდება თუ არა, რომ ნაცვლად, ასე ვთქვათ, კაცრი მონეტარული პოლიტიკისა, რომელიც არ არის პოპულარული ნაბიჯი, მაგრამ არის სწორედ ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფის მთავარი ინსტრუმენტი, ეროვნულმა ბანკმა მიიღოს იმგვარი გადაწყვეტილებები, რომელიც ხელისუფლებისთვის იქნება კონკრეტულ მომენტში ხელსაყრელი. დიახ, ამაზეა, დიახ, სწორედ საუბარი, რომ რაღაც მომენტში უფრო მეტი გავლენა შეიძლება ქონდეს ხელისუფლებისგან ეროვნულ ბანკს. აი შეამცირონ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთ ეს მკვეთრად გაიაფონ ფული არ შეიძლება ბანკებისთვის და შემდეგ რაღაცნაირად ეს ყველაფერი აი ანუ ხა მე იმის მე ძალიან მარტივად საუბრობ, არ მინდა რომ ხვალ სხვა პრეზიდენტი თუ ეყოლება ან სხვა მოვალეობის შესრულებელი, ეს მოხდება, ანუ ეს თალსახად არ მოხდება, იმიტომ რომ ანუ კონტროლი როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო
organizațiile bisericești era eronului bancii, politica asta n-am istat mult de vlas, nu mărte băși, zălian magali, amitom, am dulă dar stilul bro, președintele struleba, scuavice președintele, s-a învolat obișnuit struleba, struleba, răgaz, ucpat mirebs, răgaz cardinal struleba. Ești hoșul, ai tu sau brătrom eronului bancii, mi-a adresat amis obișnuit, șeki tva scepticose biștuiș. Culismop, ai am țulile bis mimart scepticură tamu că te bulu Adamian Epsta, când se cutrebite se heba heli suplebis oponent Epsrom. Ai rodisat sau proptrom, stroi da am țulile bis amu că de bis șemtec heli suplebam și sa zle belia hel ko serovnului banc este amu că de bulu da isa cutele politicului instrumente bitus ca mui renos. Și rad micit haustrom, mesmistrom tuiton erovnului banc e ariș cioine finanțul institute bis ma controle beli magram masat haustrom ma controle buli sa arteș. Este sau alito pondis credeal magram. Matim credeanesc copila contra argumenti romansat nandula daux. Sa putzoli cu un guaxos idgat rist esrikshe. Sartesor sau alito pondis credean cu un twist gargoli programe bis shetqueta. Mashirotesat gadet spateli qaram eronuli banki dan zedam khadolo bis funkcia talke gamo copili guan. Cu un ertxal cu video kitam riskistinashi. Shesat lebelia tuara. Este ca câte ani se mai schiile, barcă va miște, tehnicul de așmare va miște, alt modelii s-a scobat și da așmaros, răgaz să este șoarece că amustrile va găuzi aros, tânăm șoarele, tânărețe răgaz să irtobliu proiecte via curte osmagram, este mititebeb să argascem supra recomandăție bici noi subiu, ma controlul supra parlamentis credinari, mi doro erunul banki maștanari, așa că angarișul de boli, masă barib să angarișta, supra angarișul de boli ba parlamentis chiariscum. Răcea ceva imasrom. Arsebulma situația în șeile bagav, pucio surtier, toba sau altopontanis, chance sau altopontis, când s-a debebit, a horo desat smat, concretul veto stat zlevis, ținat rei, cum am gonit, s-a concatri, ha situația în șeile bagav, se numagram, ragaz, țarmo udhene, li uzo desu, scaus, gada, scotele, bases, ratclaunda, amurtier, toba, sta azim, se haes, rași gada itar, neba damo, kide bulik, neba imazer, am denat, heli supleba, a se tocat, tu șeizi na gargouli berketebi da armago proiectul cu ei aux am berketebi să amu cine bazdaiți cu sami am is să dară jose așa tot cuat sau topan bicne bada tau is azers ca cu cei arabs xome răcea cheba manam de rast cu itanu ide vreți cu xazi mine gauzu imas ro ac arar sau bari mazero xualidan ragatsa chamu gwekciat sau bari arisrom ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც სასამართლოს დამოუკიდებლობა, ისე ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა და ზოგადად ინსტიტუციური განვითარება იმისთვის, რომ ავაშენოთ ქვეყანა, სადაც გავლენების მიხედვით არ იქნება მიღებული გადაწყვეტილებები და ყველა ინსტიტუტი შეასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. აი აქ არის დამოუკიდებლობა მნიშვნელოვანი. ის რომ ეხა ხვალიდან შეიძლება სხვა იყოს მთავარ გადაწყვეტილების მიღები ეროვნულ ბანკში და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 4.5%-ზე ჩამოწევს, ესე ცხადია, არ მოხდება, მაგრამ საუბარია უფრო გრძელვადიანად გადაწყვეტილებას მიღებაზე. ეხლა ისე გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ ინფლაცია დასტაბილურებულია, ისედაც კონსენსუსი არსებობს, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უნდა შემცირდეს, პოლიტიკა შერბილდეს, ამიტომ აქ ამ მიმართულებით რაიმე კრიტიკული არ არის. თუმცა ბოლო გადაწყვეტილებით მაინც უცვლელად მაღალ ნიშნულზე დატოვა ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. თუმცა მანამდეც და ეხლაც მოლოდინი არსებობს, რომ ეს თუ ინფლაცია როგორც არის დღეს საკმაოდ დაბალ ნიშნულზე შენარჩუნ ამ ეტაპზე, ეს რაც ბიზნესის ნაწილის, ასე ვთქვათ, გულის წრომას იწვევს ხოლმე და კრიტიკას სწორედ ეროვნული ბანკის მიმართ, რომ საკმაოდ ძვირია ფული, რომელსაც სესხად გასცემენ კომერციული ბანკები და ამ სიძვირეს სწორედ ეროვნული ბანკის ეს მკაცრი მონეტარული პოლიტიკა უზრუნველყოფს. ოღონდ იგივე ბიზნესი მეორე ხარეს ინფლაციაზე წუხს ხოლმე და გვეუბნება, რომ ამდე ხელა გამოწევა რა სტაბილურ გარემოში ფასების შენარჩუნება, იმიტომ რომ გიწევს რაღაც შეძენა, მე ის ძვირდება
ასე შემდეგ. Ამიტომ ეროვნულ ბანკს აქვს სამკაფიო მანდატი, საშუალოვადიან პერიოდზე ზრუნავს ინფლაციაზე და იღებს მაგის მიხედვით გადაწყვეტილებას. Ყოველთვის იქნება განსხვავებული მოსაზრებები, უფრო სწრაფად უნდა შეერბილებინა თუ არა. Ასე ამაზე დისკუსია ყოველთვის იარსებებს. Თავარია ეს დისკუსია იყოს ჯანსაღი და რაღაც კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა მე დამოუკიდებელი ეროვნული ბანკის. Დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის საქართველოსთვის. Ევროკომისია რეფორმების კუთხით საქართველოს პროგრესზე ზეპირ ანგარიშს წარადგენს. Ამ ანგარიშს 27 ქვეყნის, ევროკავშირის 27 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი მოისმენს. Ფაქტობრივად ეს არის ანგარიში 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულების შესახებ. Განცალკევებით ვერ ვისაუბრებთ, თითოეული ეს პუნქტი პირდაპირ თუ ირიბად კავშირშია მათ შორის ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობასთან და ქვეყნის ეკონომიკურ მომავალთან დაკავშირებითაც. Აი, არსებობს რაიმე მოლოდინები და შეგვიძლია თუ არა პროგნოზი გავაკეთოთ, რომ რამდენადაც უფრო პოზიტიური იქნება ეს ზეპირი თუ შუალედური ანგარიში, იმდენად შეიძლება ასე ვთქვათ, პოზიტიური იყოს აქმები, დამოკიდებულება საქართველოს მიმართ, უცხოელი ინვესტორების მიმართ და პირიქით, რამდენადაც ნეგატიური იქნება ეს ანგარიში, ამან შესაძლებელია გავლენა იქონიოს საქართველოს საერთაშორისო საინვესტიციო იმიჯზე. Diah, ესე იგი, ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია ჰქონდეთ გარკვეული წარმოდგენა იმისი, თუ რა მიმართულებით მიდის ქვეყანა. Ეს კონკრეტული გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით იქნება გარკვეული სიგნალი მათ შორის მათთვისაც, თუ რამდენად ახლოა ის ევროპული პერსპექტივა, მათ შორის მეტი ეკონომიკური ინტეგრაცია ჩვენი ევროკავშირთან და ამავდროულად იქნება იმის შეფასების ინსტრუმენტი, თუ რამდენად ქვეყანა მოტივირებულია რეფორმების განხორციელებას. Ხო, ახლა რაღაც კონკრეტული ეკონომიკური რეფორმები 12 პუნქტში არ არის ნახსენები, მაგრამ მარტივი დასკვნის გაკეთება არის შესაძლებელი, რომ როგორც სხვა მიმართულებებით, სასამართლოს მიმართულებით, საარჩევნო სისტემის მიმართულებით მოწადინებულია ხელისუფლება, შეიძლება ინვესტორმა ეს განაზოგადოს ხოლმე მის მონდომებაზე სხვადასხვა ეკონომიკური რეფორმების განხორციელების კუთხიდან. ამიტომ საზომი არის, მნიშვნელოვანი იქნება, რომ მივიღოთ საბოლოო ჯამში. Ან პერსპექტივაც კი საზომია, მანამ სანამ დეკემბერში საბოლოო გადაწყვეტილება იქნება. Ანუ ამ პერსპექტივას შევინარჩუნებთ თუ არა, ესეც კი საზომი იქნება, ხო? დიახ, ანუ ინვესტორებისთვის გაურკვევლობა არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, უარყოფითი მხარე ნებისმიერი გარემოსი და შესაბამისად რაც უფრო მეტად ცხადი იქნება ჩვენი დასავლური ასე ვთქვათ მისრაფებების რეალიზება კონკრეტულ გადაწყვეტილებებში, მით უფრო შესაძლოა ამან გავლენა მოახდინოს მათ შორის ინვესტორების გადაწყვეტილებებზე, როგორც არ ამარტო უცხოურის ადგილობრივებსაც რა თქმა უნდა უნდა განსაზღვროს რა ტიპის ბიზნესი ექნება 5 წელიწადში, რომელ ეკონომიკურ ზონასთან იქნება უფრო მეტად ინტეგრირებული, რა იქნება სახელმწიფო პოლიტიკა ასე შემდეგ და ეს მეტი სიცხადე ასე ვთქვათ ამასთან დაკავშირებით ნამდვილად მნიშვნელოვანია ეკონომიკურ კონტექსტში. Და გარდა ამის არის კონკრეტული საკითხები, როგორც ასე ვთქვათ სასამართლოს რეფორმა, ხო ეს არ არის მარტო სამართლებრივი საკითხი, კონკრეტული ეკონომიკური განზომილება. Ეს მეკითხა ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორია, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოური ბიზნესისთვის და რაც უფრო მეტ შენიშვნას მივიღებთ ჩვენ ევროკომისიისგან, სწორედ აი ამ სასამართლოს მართვაჯულების რეფორმასთან დაკავშირებით, მით შესაძლებელია უფრო მეტად დაგვაშოროს ამან პოტენციური ინვესტიციები. ანუ ნებისმიერ ეკონომიკური ინდექსი რო ავიღოთ, კანონის უზენაესობა თითქმის ყველგან ხდება, ეს არის რაღაც ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი თუ კონკურენტუნარიანობის თუ ასე შემდეგ, სამართლებრივ გარემოს, კანონის უზენაესობას და საკუთრების უფლების საკითხებს ყოველთვის ერთ-ერთი კრიტიკული ადგილი უკავია ხოლმე ამ ინდექსებში, რომელიც ცდილობს აი ეს ქვეყნის საინვესტიციო თუ ბიზნეს გარემო შეაფასოს. კი ბატონო, თუმცა მეორე მხრივ ხელისუფლება აი მუდმივად ხაზს უსვამს, რომ რეგიონში შექმნილი არასტაბილური ვითარების მიუხედავად საქართველოს ძირითადი ეკონომიკური პარამეტრების მიმართულებით ძალიან დიდი
zrda aks, khom, izrdeba eksporti, izrdeba importi, kolosaurat gaizarda reeksporti, shesamamisat izrdeba shemosavlebi, rogorc kerto sektoristvis, aseve gadasakhadebis sakhit uko byudzhetshi akumulirebuli, es qolaperi uko ekonomikur zrdashi aisakheba, izrdeba khelpasebi da moklet ai ar vitsi rom mkholod televizoris realoba rom arsebobdes ქვეყანაში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრულ, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ სამოთხეში ვცხოვრობთ, მაგრამ გარდა ტელევიზორში არსებული რეალობისა, რა თქმა უნდა, გვაქვს ნამდვილი ყოფითი მოცემულობაც, რომელიც იზომება, ძალიან ისეთი გაცვეთილი ფრაზაა, მაგრამ ზუსტად ასახავს ჩვენი მაცივრის შემადგენლობით. Დიახ, ესე იგი, პირველ რიგში ნამდვილად 22-შიც და 21-შიც ქვეყანას ჰქონდა მაღალი ეკონომიკური ზრდა. Ამას ეს არ არის სადავო საკითხი. Ასევე მაღალი იყო იგივე ხელფასების ზრდის ტემპი, უმუშევრობის შემცირება, განსაკუთრებით 22-ში დავინახეთ და ეს არის მოცემულობა. Ეხლა საუბარია როგორ გავავლოთ კავშირი ამასა და კონკრეტული ადამიანების მაცივარშიც. Ან როდესაც გვაქვს ძალიან მაღალი მერყეობების პერიოდი, ერთის მხრივ სწრაფად იზრდება ფასები, ამავდროულად გაქვს ეკონომიკური ზრდა, რომლის დიდი ნაწილი განპირობებული იყო კონკრეტული რუსეთიდან წამოსული ნაკადებით, მიგრაციული თვალს შემდეგ. Ეს ქმნის არათანაბარ გადანაწილებას იმ ხეირის და ამავდროულად იმ ხარჯის, რომელიც ინფლაციიდან გამომდინარე არის. Მაგალითად, რაღაც სურსათის ინფლაცია როცა მაღალია, ადამიანების შემოსავალი განსაკუთრებით შედარებით ღარიბი მოსახლეობის შეიძლება ვერ დაეციოს, იმიტომ რომ ის არ არის იმ კონკრეტულ მომენტში მიბმული ეკონომიკურ ზრდაზე. Ის მიბმულია სახელმწიფოს. Უბრალოდ ჩართვა მინდა გავაკეთო. Მე მგონი დავიწყდა პრემიერს დაპირება, რომ ძირითად სამომხმარებლო პროდუქტებზე კონკურენციის სააგენტოს ფასები რომ უნდა შეესწავლა და შესაბამისად ფასები რომ უნდა შემცირებულიყო და ხელმისაწვდომი გამხდარიყო. Რაღაცა არაფერი მსმენია სიახლე ამასთან დაკავშირებით. დიახ, ანუ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ეს საუბრები გადაიზარდა კონკრეტულ ევროკავშირის დირექტივის დირექტივასთან დაახლოების კონტექსტში და გარკვეული შეფასებას როგორც ვიცი ეკონომიკის სამინისტრო ამზადებდა, თუმცა ანუ შემდეგ ეტაპზე ეს დისკუსია არ გადასულა. თუმცა ამ გადაწყვეტილებას ჰქონდა ეფექტი, რომელიც მათ შორის მოკლევადიან პერიოდშიც გამოჩნდა, რომ ფასები სურსათზე იმ ტემპით აღარ ისრდება. Სხვა ფაქტორებიც ახდენს ამას გავლენას, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია, როდესაც ლაპარაკობთ მოკლევადიან და გრძელვადიან პერიოდში. მოკლევადიან პერიოდში მსგავსი განცხადებები იგივე ზეწოლა ბიზნესზე, რომ ფასებზე გარკვეული, ასე ვთქვათ, ლიმიტები დააწესონ, ამას მოკლევადიანი ეფექტი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ გრძელვადიანად ეს კარგავს იმ კონკურენტულ გარემოს, რომელიც შეიძლება ქვეყანაში ნეგატიურად მოქმედებს კონკურენტულ გარემოზე და გრძელვადიან პერიოდში როცა ვლაპარაკობთ უკვე ფასებზე, იქ პირიქით უარყოფით შედეგს გამოიღებს ნებისმიერი ესეთი ტიპის ჩარევა ბიზნეს დამოუკიდებლობაში, იმიტომ რომ ვიფიქროთ რაღაც 5 წლიან პერიოდზე, 3 წლიანზე, აი რაღაც საშუალოვადიან კონტექსტში, თავარი განსაზღვრელი შედარებით დაბალი ფასების და დაბალი ინფლაციის არის ის კონკურენტული გარემო, რომელიც ქვეყანაში უნდა ქონდეს, ღია გარემო, რომ სხვადასხვა ფაქტორებს შეეძლოს ერთმანეთთან შეჯიბრში. Კი ბატონო, ერთმანეთთან შეჯიბრში და კონკურენციაში დადოს, ასე ვთქვათ, ფასი, რომელიც ყველაზე მეტად ხელსაყრელი იქნება მომხმარებლისთვის აღარ დაგასრულებინა. გიორგი პაპავა ეკონომისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.